ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი ჩვენთვის პირველ რიგში, იმიტომ რომ საქველმოქმედო კონცერტია და ეს ყველაფერი ხმარდება ჩვენს თამარ მეფის ეკლესიას. და რა ვიცი, ყველანი შეკრებილნი ვართ ბათუმიდან და ვატარებთ ამ ლამაზეს კონცერტს და ვეხმარებით ეკლესიას, მამაოს. ყველას მადლობას უხდი, უღრმეს მადლობას თითოეულ ადამიანს, ვინც მიიღო მონაწილეობა ამ კეთილ საქმეში. მადლიდასიგეთა გიმრავლოთ უფალმა და სიხარული არ მოგაკლოთ ღმერთმა. დღეს განათლების სამინისტროს მხარდაჭერით, პროპუბლიკ კავშირის მხარდაჭერით, ხელოვნების ცენტრის მხარდაჭერით აი შედგა ეს ღონისძიება და ჩვენი წვლილი შევიტანეთ აი ამ კეთილ საქმეში, აი ამ ჩვენ ფორმამ ფორმით. ბილეთს ბასი შეადგენს 5 ლარს და ეს მთლიანად შემოსული თანხა შეჭრილობის სახით გადაიცემა თან მეფის ტაძარს.